ახლა კი მინდა ჩავწერო რომ ჩვენი ნამდვილი. არა. მოდი რა, მოდი. რა, მოდი რა. მოდი რა. ბილური მე. აი მაგ ბილური. ბილური. ეს ბატონი დავით ნამდვილი. დავით როგორი განწყობა გაქვს? ჩვენი ეს. და ჩვენ ერთ-ერთი მონაწილე ხარ. ბილური და უკარგე. აი ამ არა ჩვენი საღამოების და გამოვიდა შედგა ის რასაც რა თქვენ ჩანაფიქრი იყავ. და გადავფიქრა. დავით დავაბნიეთ, მაგრამ არა უშავს. ეხლა ჟოზეფინა მინდა მოვიწვიო ჩემთან უცებ. ჟოზე, ყველაზე გიჟი, ესე იგი ენერგიული, ექსტრავაგანტული და რა ვიცი. ძალიან მაგარი ადამიანი. ჟოზე, როგორ მოგწონს ჩვენი საღამოები? აი, ძალიან მაგარია შაური რა. დაგვათენ და მაგარია შაური. თენდა. ჩვენ ხომარდა თველი. მე ხო? არა, არა, მართლა ძალიან მაგარია შაური და შაური. ყველა ძალიან მიყვარხარ. შაური. შაური. შაური მე. შაური მამაშე. და შაურაც შენ შენ და მამაშე. შაური მე. აი ესეთი მაგარი განწყობა, ყველა თავისთვის ერთობა, ყველა თავისთვის გულავს, მაგრამ მაინც ერთობა გვაქვს, ბავშვებო ძალიან მიყვარხართ, მოდით ყველა ჩემთან. აღჯობენ, აღჯობენ. მოაღწევთ. რა პოპულარული. მიყვარხართ ადამიანები.